ოზურგეთის გენდერული საკონსულტაციო საბჭო ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგეობასთან ერთად პროექტს კიბო განაჩენი არ არის ახორციელებს. პროექტის ფარგლებში ამ დაავადებით დაავადებული ადამიანების ფსიქოლოგიური რეაბილიტაცია იგეგმება. პროექტის ხელმძღვანელი გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრი და საკრებულოს დეპუტატი პროექტის შესახებ გვესაუბრა და საკუთარი გამოცდილებაც გაუზიარა მაყურებელს. პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს ფსიქოლოგიურ დახმარებას ასეთი სენით შეპყრობილი ადამიანების, მაგრამ არა მარტო ფსიქოლოგიურ დახმარებას, ამ იმაში ვერთიანდებით მუნიციპალიტეტის თემებიდან და ვცდილობ შევკრიბო ეს ადამიანები, რომელთაც უთხრა, რომ ჩვენი ცხოვრება არ მთავრდება, ჩვენი ცხოვრება გრძელდება, ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ, ჩვენ უნდა გვქონდეს რწმენა იმისი, რომ შევძლებთ ამ სენის დამარცხებას და რაც განვიცადე, ეს პრობლემები არ მინდა შეუქმნა ამ სენით დაავადებულებს და ხომ გავიარეს ყველანაირად, ხო ვიცი სად როდის როგორ ხდება, ყველა ადამიანის ფსიქოლოგია ერთნაირი არ არის, ზოგი იკეტება თავის თავში, ზოგი არ იკეტება, ზოგი არაფერი არ არის, ჩვენ ცხოვრობთ, ჩვენ იმედით ვართ, ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას და თქვენ წარმოიდგენთ ახლა თვლი რომ ვარ ძლიერი, ვარ სკოლის დირექტორი, ვარ საკრებულოს წევრი, ყველა ადამიანის გაჭირვება მიმაქვს გულთან და ერთი როგორ შეიძლება ეს გაჭირვება შეუმსუბუქო. პროექტი დეკემბრის ბოლომდე გაგრძელდება და მასში 50 ადამიანი მიიღებს მონაწილეობას.